გამარჯობათ ყველა კეთილსინდისიერ მეთევზეს, მოგესალმებით და გეტყვით, რომ ვიმყოფები ეხლა ლიკანში, ანუ ბორჯომში. ერთი დღე მოკლედ თევზაობას ვერაფერი ვერ გაუგე. საქმე იმაში იყო, რომ წვერა იმენა დგას დინებაში, შუა დინებაში, მქონდა პატარა ტყვიები, ვერაფერს ვერ გავხდი. ეგრევე გამოქონდა ნაპირში. მინდა გითხრათ, რომ ზაცეპებით არის სავსე, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ზაცეპები ამათ ღირს, ესე ვთქვათ რა. 150 გრამიანი ტყვიები ვიყიდე ფოტო პაატაში, რომელიც გადასასვლელ ხიდთან არის ქვემოთ, ბორჯომში. იქვე კრედო ბანკიც არის მე მგონი. მოკლედ იმასთან ვიყიდე დიდი ტყვიები. გავუკეთე მიუნხენური სოსისი, ორი სოსისზე დაჯდა, ორი წითელი ჭიაყელაზე. ეს დანარჩენები არის ისენი რა, ღორჯოები. ერთი რებეცი არის და სამი ცალი ფრიტა. მოკლედ ესე რა. ანუ დიდი ტყვია მხოლოდ რა, დანარჩენი ნაპირში არ არის ეს მწვერები. კარგი წარმატებები ყველას.